Ches gazapkhuls vum gheri, ches aprils da maiseps, galtas gadagigotsni, ubes vardit agivsep. Atis khas 58 cels. Samkitkhelo gadaketa sasoplo misakcelis sasoplo biblioteka. Pe clubidan gadavida mashindeli sasoplo sabtos agmastomis shenobashi, romelic dremde funcționereps chven biblioteka es gakhvatsedats khart amazia laparaki dres chven bibliotekas mienicha didi sazogado moqatis sulkhan saba orbelianis sakhelzodeba da dgherande chven rolis yebats miechna am pris shesanishna sulkhan saba berida sulkhan saba moqdau Sulkhan Saba leksikografi da Sulkhan Saba mtargneli. Sulkhan Saba redaktori da Sulkhan Saba poezis novatori. Ahali Salekso ritmis autori. Sulkhan Saba kartul da ezope. Sulkhan Saba eris mama da eris kirusukali. Sakartveloshi. Orum tseral Sergo Patevi, moekhsenebinat eris mama. Ilias da Sulkhan Sabas. Kartulta mitsieli Khriste. Ghmertan tsilnaqari da tavadats ghmert katsi didi Ilia. Ასეთ შეფასებას აძლევდა სულხან საბას ყვას ორბელიანის სიცრუე უცოდ ველია და უმციკლოა უბოროტოა უბრყვილოა იგი ნამუსიანია არც არავის მტრობს და არც არავის გმობსო იგი მადლიანია და აზრის ამხსნელია გაგების გზა და ხიდია ცოცხალი ხატია ხელქმნილი დიდი კრწნებების წვინტა და აღარ გადაიდარა ძლივს მიაღწია სულ ხატამდის მედამესის Oh, Nicola, the poor shit cartoons, it's a squadaldi. Rotasitot clias said, Camilla, Minga made a cart lieso then. Madame Sismra, without Ilia, that's its amortant. We as Messro Trashevs, Tilamova Criala. Dorolats as she asked the Baiala. Chirguiana, Liliana, Triana, Sakartuelo, Wavisquella, Priana. That's Nelly, I was telling her. Met a foda dir Miss Wello. მიდიოდე და ფიქრობდე, აქ არ არის საქართველო. ნაკუც კი არა. ჩირგვიანა, ლელიანა, ტყიანა, საქართველოს გაუმარჯოს მთლიანად, საქართველოს მოთმინების ფიანას. თავად აღმდგენი ვახტანგ მეექვსისა, საინფო კარისა და საინფო წრეში მოტრიალი ერისკაცი, რომელმაც ბრწყინვალედ შეისწავლა ღვთისმეტყველება და სიბრძნისმეტყველება, გამორჩევით ფილოლოგია. სულხანი მცოდნე ქართულისა და თურქულისა. Sparsulisa da somkhurisa, bertsnulisa da latinurisa, italiuris, arabulisa da rusulisa. 1698 წელი, 18 მარტი. 40 წლის სულხანი დავით გარეჯას დაემკვიდრა ბელად და ასე შეერქვა მას ორი სახელი, სულხან საბა. ერობაში სულხანი, ერობაში საბა. დიანი ლუდოვიკო მე14-სთან ანოტინეს და მე15 კაცად შევიდა. ხელმწიფემ საბას საუბარი მოისმინარა. ოჰოჰოჰო. Თქვადა თითქოს კიდე წინარა. Მაგრამ ამითა არაფერი გამოვიდარა. Საბას ხმაროდი წააგავდა კნავილს კატისას. Რაც შეიტანა, ისე ვის გამოიტანა. ქართველი მეგონა და სპარსი ყოფილა, წალმოსუხა ბარღმა ყური მოკრა რა საბას სპარსულს. Არა პატარავ, ქართველი ვარ, ქართველი გესმის? Უი, დედასთან წამიყვანი, წამიყვანძია. საბას ცრემლები მოეძალა, ატირდა კაცი, თავის ბალღობა მოაგონდა ტურფა ტანძია. ეს ყმაწვილი საქართველოს ასე მცირეა, საქართველოსაც ვითამ ყმაწვილს ასე ჰყიდიან, საფრანგეთს ვთხოვოთ უშველისო, სასაცილოა, შენი ვახტანგი ლუდოვიკოს ფეხზე ჰყიდიან. ასე ფიქრობდა სულხან საბა, ხელჯოხიანი, მხარ-ძამხარ საბას ისპაცია, ფიჭი მისდევდა, მოგწყინდა განა უნდა ყოფოთ ელჩოყიანი, გუსნუ გაიტეხ, მუხა კლავაც, შეიმოსება. წელი 1714, 29 ივნისი. Sulkhan Saba უკან მობრუნდა რომში და საცხოვრებლად დადგა მონასტერში. Ორი დღე არავის შეუწუხებია სტუმარი. პირველ ივლისს საფრანგეთის კარდინალი ეწვია და გამოუგზავნია რომის პაპს ეწვი. წამოგზავნდი და მოინახულე წმინდა პეტრეს ტაძარიო. Saba მოინახულა საოცარი ქმნილება ბარონეს მიქელანჯელოსი და რაფაელ სანტისა. დაპირებებს ბოლო არ უჩანდა. Მოი პარიზა, მოი რომა, მოი სტამბულა. Მობრუნდა მაშინ და იუდასი ეძღვნა ამბორი. მომოსკოვება არადროა ყინვა მძლიერმა. მოსკოვმა შთან თქვა ძვანი მისი სატან ძიერნი. კერძზე გეფინა ჩანჩქერი ვითქათქათა წვერი. გადმოალაჯე საკუთარ საფლავს. კურთხეულიყოს სახელი შენი საბა. ჯამი იცოდეს. რაცა თქვას ყველა კაც მოაწონოს.
გამწრალი დააწყნაროს, არათუ დაწყნარებული გააწყროს. პირიდან თაფლი და სამსალა ერთნაირად ცდიოდეს. აი სად არის ზნისა და ხასიათისნა კაცისა. სულხან-საბა იმასაც გვეუბნება, რომ კარგი ამხანაგი ადვილად არის შოვების. იაფად ვერ ვინიყიდის. სულხან-საბა იმასაც გვეუბნება, რომ ამხანაგი ციხეწყლიანია. ზღუდე მაღალია, სიმაგრე დაურღეველია. ამხანაგი ხინი ფრიადია, სიხარულით გამამდიდრებელია, სუფრათა შემამწობელია. ამხანაგი გულთანათელია, თვალთა ჩინია, კლავთა ძალია, ზურგთა მომღმელია. ამხანაგი ჭირში მომხმარია, სნეულებაში მკორნალია, სიკვდილში თავის წამგებია. სულხან-საბა, სულ უნდა ჩვენთან ბაძავდა ალბათ, როცა ამხანაგობისა და მეგობრობის შესახებ საუბრობდა. მისი სიტყვები ვეფხვის ტყაოსნის გმირთა აზროვნების ლოგიკური დასკვნებია. მე იგი ვარ, მის სოფელსა არა მოკლებ კიტრად ბერად, მის სიკვდილი მოყვრისათვის თამაშად დამივის მღერად. ხამს მოყარე მოყვრისათვის, თავი ჭირს არ დავრიდად, გული მისეს გულისათვის სიყვარული გზად დახვიდა. ვაი დედას სამტრისასა, შეხლა შემოხლა გმირთა, ზაღლიყოს თქვენი მკვდრისა და პირზე შემხმარი სიტყვა. ვერი ფერხის სამათისა, სქელი ღრუბელი ვითა. ელო აბჯილი სამათისა, ელო აცათანი ვითა. ვაი პირის სამათისა, ხმა ქუხილისა ვითა. სროლა ისრი სამათისა, ტეხა მეხისა ვითა. ხორცნალოდი სამათისა, სიტყვაში რჩქარი ვითა. ხევა სისხლი სამათისა, ღვარი წვიმისა ვითა. მითვალი სამათისა ვითა, სარტყელიცისა. გაზრდაშვილი სამათისა, ვით გამოჩენო ჩემო, სადარ დაღვრილი. შენ სადარ ხრეპ და შავი ყორანი. ვინგა გაკვიროს, დამგა გაკვიროს. ნადიდ გორალი, ნაშამქორალი, შენ სისხლო ჩემო შენი ღვაწლია. რამაც აქამდეც კი მოაღწია, სვეტი ცხოველი, ხანძთა ვარძია. და ისიც, რაც მტერს წარუტაცნია, შენ სისხლო ჩემო შენი დინება. ვეფხის ტყაოსნი ხშირად მიგრძნია, სიტყვა, რომელიც გეჩოთირება. ცდილობ გაშორო, რაც შემიძლია, შენ სისხლო ჩემო, სისხლო ხნიერო. დაუცხრომელო, დაუცნაურო, საბედნიერო. Ამეთ მიერო, ჰაი ჰაი რომ, კიდევ ხო.